Մածմինիս Մենիշվիլի, ա։ Ჩვენ სამეფოს სამნაწილად ვყავთ. Რომ მასზე ზრუნვა, ფიქრი და დარდი სიბერის ჟამს ჩვენ ავიცილოთ. უმჯობესია დავაკისროთ უფრო ჭაბუკს ძალსა და ღონეს. ჩვენ კი მოხუცნი თვირთახსნილი სიკვდილს მშვიდად დაველოდებით. შვილო კორნუელ, და შენს არანაკლებ საყვარელო შვილო ოლბერი, ახლავე გეტყვით რამ ზითებს ვაძლევ ჩემს ასულებს, რომ ეს არ გახდეს მომავალში შუბლის მიზეზი. საფრანგეთის მეფე და ბურგუნდიის მთავარი ჩვენი უმცროსი ქალის ხელს მთხოვენ. ბერს უცდიან დიდი ხანია. დღეს მიიღებენ ისინიც პასუხს. ასულო ჩემო, ამიერიდან უარს ვამბობ უმართო ქვეყანა. აბა მითხარით, ვის გიყვარვართ ყველაზე მეტად? ამის მიხედვით მე გადავწყვეტ, ვის რა ვარ გუნო. გონარელ შვილო, შენ უფროსი ხარ, შენ დაიწყე.
ჩემო ბატონო მე მიყვარ ხარ იმდენად ძლიერ რომ კაცის ენას არ შეუძლია გამოთქმა მისი თქვენ ახართ მეტი ვიდრე თვალთა ჩემთა ნათელი ვიდრე სამყარო სივრცე ჟამი თავისუფლება უფრო ძვირფასი ვიდრე სიცოცხლე სავსე ღირსებით ნეტარებით და სიტკბოებით მიყვარ ხართ ისე, როგორც არც ერთ შვილს, არც ერთი მამა არასოდეს არ ყვარებია. სიყვარულის განსუნთქვა მეკვრის და სიტყვებს კარგა. აიაქედან. აიაქამდე. ეს მთა და ბარი, უღრან ტყეებით, მდინარეებით, საძოვრებითა და მინდვრებით სულ შენ გეკუთვნის, შენ. The old man is რაღაც თქმა უნდა. აბა რას გეტყვის ჩვენი მეორე ქალიშვილი კორნუელის ცოლი რიგანა. მეც იმავე მასალისა ვარ როგორც ჩემი და და ფასიც დამდეთ ისეთივე როგორც მისია თუმცა გულწრფელად მაინც გეტყვით რაც აქ მან გითხრათ იმაზე მეტი სიყვარული არის ჩემს გულში ჩემი ცხოვრების აზრს ვერ ვხედავ მე ვერაფერში გარდა იმისა რომ მიყვარხართ мама შენ და შენ შთამომავალთ გაძლევთ მესამედს ამ დიდებული სამეფოსი. ეს მესამედი თავის სივრცით და შემკულობით გონერილის წილს სრულიადაც არ ჩამორჩება. ახლა შენ ჩემო სიხარულო უმცროსო შვილო და არ ამცირე სხვათა შორის მამის გულშია აბა რას გეტყვი ისეც რომ შენს დებზე უკეთესი წილი მიიღო Arapers. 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 არაფერი არაფერს მოგცემს. ვითხარი? გისმენ? თუი? რა ვთქვა? ბაგებს არ შეუძლიათ რომ გული გახდეს მიყვარხართ თქვენო ბწყინვალება როგორც ვალად მდევს არც მეტად უფრო დარც ნაკლებად კილო შეცვალე კილო ხო ჩემო ხელმწიფე
Messi so schlecht kein Momanichet. Mere Gamsar det dagi quarvart mama schwilurat. Sorry, damit um mit zuals gicht die Trogor zrigia, aber die wisst semit sich warulit da morchilabit. Du chems debs, mcholot kein Warchar Trogor zamboben. Rat trau debodnen, kmari radundat. Tu gaut trau debi chemi kmari, uechwalia gana, chevref chems sich warul, smaleobas. Merum cholot kein quarabodit, mcholot martot kein. Kmar sara so de chevirtaudi. Rasa sekla kambo, kulit kambo. Dia kasi. Σε νόρτσι, δα σε κούτσερ, πέλη. Δε σε είπα. Μασίν. Ζήτω τι κμαρέ. Εξαιρετικά κούτσερ, πέλο. Ficao, sikbil sisatskhlis momnichabel sperota brunuaz. Ram dghes ikit. Veluris kviti, an romelime barbarosi upro ipovis adgils chems gulshi vidre shen. Shemoqopilo gultskrpelo shvilo. Ძალა უფლება ახლა თქვენთვის გადმომიცია. ჩემთვის ვიტოვებ მხოლოდ მეფის სახელს, მეფის ღირსებას. თითო თვით რიგრიგობით თქვენთან ვიქნები, თან ვიყოლიებ მხოლოდ ას რაინც, რომელთაც თქვენ შემინახავთ თქვენის ხარჯით ღირსებისამებრ. ამიერიდან ქვეყნის მართვა, შემოსავალი და სხვა ყოველი. Თქვენ მოგანიჭეთ. ამის დასტურად. გვერდვინიც. გაიყავით. დიდებულო ჩემო მეფე, მე თაყვანს ხცენდი როგორც მამას, ხცენიები ლოცვებში ვით ჩემს მეუღლეს. მოსიდულია უკან შვილდი უფთხილდი ისე. მიდი ბესტროლე, მიდი. სხვა გვარად ვერ გამაჩერებ, რადგან ვხედავ რომ ნირი გაკიშკა. რა საკეთებ პეპეროკაცო, რას? Კარგად დაფიქრდი უსამართლო განაჩენი არ გეკადრება კორდილია სხვაზე ნაკლებად შენ არ უყვარ თილად კეთ თავი არ წააგო სიცოცხლეს დავთმობ თუ ამას სიტყვებს ჩემი მეფის უსაფრთხოებო შარდი გაეთრია თვალი თარდამენა ხო შუბს უკეთესად ხედავდე თვალი და მე შენ ყველაფერს ფიცავ მეც ფიცავ როგორ მიბეძავ ბატონებო ხო ლანტერში შვიდა როგორ მიბეტა დაუბრუნე რაც წარწი შენს უმცროს ასულს თორემ რემ სანამ პირში სული მიდგას ყოველთვის ვიტყვი რომ უსამართლოდ მოიგეცე ახლა მე მომისმინე შენ
იმის გამო რომ ცდილობ ჩვენ მეფეს სიტყვა მეფური დაგვარღვევინო. ჩაგოდენინო ის რაც ჩვენ მეფეს არ გვეკადრება. შენი უსერცხველო ამ პარტავნობით შეურაცხყო ღირსება და დიდება ჩვენი ხუთ დღეს გაძლევ. იმისათვის რომ მოემზადო. მეექვსე დღეს განერიდე აქაურობას, თუ მეათე დღეს. შენი თავი ვინმე მსადმე აქ დაინახა? ეს დაგიჯდება სიცოცხლის ფასად. მეფის სიტყვა ვფიცაო. არ შეიცვლება. დამტკიცე რომ შენთან ერთად ჩვენ არ გვექნება სიმართლე და თავისუფლება. დამთავრო ბურგუნდიისა ჯერ თქვენ მოგმართავთ. თქვენს და ეს მეფეც ითხოვდით ხელს ჩემი უმცროსი ქალიშვილის, ახლა მიბრძანეთ კვლავ სურთ თუ არა? თუ გიგი თქვენ მოგეწონებათ მხოლოდ თავისი გარეგანი ჰაერავნებით, რომელსაც რისხვა ჩვენი ზედ დაემატა, წაიყვანე თქვენი იყოს. სხვას ვერაფერს მიიღებს ჩვენგან. არც კი ვიცი რა გიპასუხებ. მიპასუხეთ! შეიტანთ ცოლად ქალს, რომელსაც აღარა ჰყავს გვერდით არავინ. ზითვად მოჰყვება მხოლოდ მამის წხევლა და სიძულვილი, ან შეირდეთ, თქვენი იყოს თუ არა და ნება თქვენია უარი თქვით. მომიტევეთ მეფეო, მაგრამ ასეთ პირობებში არჩევანი აღარ არსებობს. ამაში ვარ სამბობ. გარწმუნებით ჩამოვითვალეთ ყოველივე, რაც გააჩნია. მეფეო, თუ მისცემ თქვენს უმცროს ქალიშვილს იმას, რასაც აქამდე პირდებოდით, მე კორდილიეს ხელს ჩავკიდე თვით ბურგუნდიის მთავარ. ეს არ მოხდება, ყმაწვილო, დავიფიცე. აზრს არ შევიცვლი. წუხვა, მამასთან ერთად საქმე უცდა კარგი. ო, ვენ, მეფეო, აი რას გეტყვით. რა მგონია დაგენახათ სიყვარულით, სადაც მეტალფეს ეს სიძულვილი. თქვენს მოძებნეთ ვინმე ღირსეული მეუღლე თქვენთვის. მეცულად ამისა. ვისი ნახვაც, თქვით ბუნებას ეთაკლება. რა ჩაიდინა კორდილიამ ისე საზარი, რომ მოწყალება და სიყვარული თქვენი მის მიმართ ასე უცნად მრისხანებად გადაქცეულა? მე ვერ დავიჯერებ, რომ კორდილია თქვენ წინაშე დამნაშავეა. ჩემო ძვირფასო, სიღარიბეში შენზე მდიდარი არავინ არ მეგულა და მამისგან მიტოვებული ჩემთვის მაინც სასურველი ხარ. მეფეო, ჩვენი უმზითო ქალი დღეიდან დედოფალია ჩვენი და ჩვენი მშვენიერი საფრანგეთისა. ესე იყოს? წაიმანე, შენია. ჩვენ არ მისი ნახვა აღარ მსურს. წადიმომშველი. ჩემგან სიყვარულს და კურთხევას მოელოდები. მორჩა. წამობრძანე.
Ertebo. Ხომ თქვენს კანონებს ვემორჩილებ. მაშინ რატომ არის რომ ვიღაცის თვალში მე სხვაგვარად უნდა გამოვჩნდე? განა რა მოხდა? ჩემი ძმის მერე 12 თუ 14 მთვარით დავაგვიანე. რა? უკანონო ვარ? რატო? ჭკუა გონება გარეგნობა მე არ მაკლია მსგავსად ნებისმიერი პატიოსანი დედის შვილისა. რა მიზეზით უნდა მიწოდო მე? ნაბიჯვარი, ძირი, ძირი, სად არის? ნუ თუ იმიტომ რომ უდიდეს ლტოლვითა და ვნებით ვარ ჩასახული, ეს არ ჯობია იმ უგრძნობ სარეცელს, სადაც იქმნება სულელების მთელი ლაშქარი.
სამიეროშვილო ედგარ. ჩემი გახდება რას მოგაკუთვნეს. მამას ნაბიჭვარი ედმუნდი ხომ ისევე უყვარს როგორც შენ, შვილი კანონიერი. კანონიერი. კარგი სიტყვა. ხოდა ჩემო კანონიერო. თუ ამ წერილმა შენი სულას დავავალე. Машинის ძირი კენწეროში გადაიწყვეს. ჩემი დრომოდის. ეხლა წამოვდეკით, ღვერდებო. ნაბიჭვრები მოდიან. ხუებს გადასადა ახლა მათი შემყურე გახდა. ედმუნდს შეხმარისი რამე ახალი. ედმუნდ. არა ვიცი. ძალიან სპილო ბრავს დამო. ახალი არაფერი არ ვიცი мама. რა ძალს კითხულობდი? არაფერს. Арапес. Абасе უეცრად რატო ჩაიდე ჯიმი? ა? რასმოა თუ კი არაფერი? მაჩონ. ჩემის მისგან არის? ბოლომდე წაკითხვა ვერ მოასწარი, მაგრამ რაც ნახე არ არის. ჯობია თქვენ არ ნახოთ. მომეცი ზერ. მოგცემ თუ არ მოგცემ, ორივე შემთხვევაში ნაცკენი დარჩები. მომეცი მეთქი. ჩემ გამოსასწრებლად იქნება დაწერილი. ეს ხალხი და პატრიცია მასეკის მიმართ საუკეთესო წლების ჩაგვიმწევებს. ჩვენს ქონებას მხოლოდ სიბერეში თუ ეძებით, როცა ცხოვრებით კბობა აღარ შეგვეძლება. სისულელია მოხწკაცის ტირანიას ემონებოდი არასოლია, მომაჩვენი უაზრო ტრადიციით სარგებლობს. მოდი ჩემთან უფრო დაწყებით მინაგებობა, რომ უნდა დაიძინებს იზინოს სიბერე მიერ მომიდება მისი გაზიზება. ქონების ნახევარი სამუდამოდ შეიძლება და ის ცხოვრობ ბედნიერად. როგორც ჩემი საყვარელი ძმა, ედგარი. ბრავო. მამა დაიცინებს. აიცინოს ვიდრე მე არ მომიდება მისი გაღვიძება. ქონების ნახევარი სამუდამოდ შეიძლება და ის ცხოვრებები. როდის მეხდა ეს სერენე? ა? მე მოგიტანა. არავინ. ფანჯერაში შემომიგდეს. შეიძლება შეგანწეს გავს. კარგი რამე წეროს თავს დაგდებდი რომ მისია, მაგრამ ახლა არ ვიცი. არა მისი. ხერი მისია, მაგრამ გულს მონაწილეობა არ მეუღია, ალბათ. კარგი და ადრე მოდეს მე. ამ თემას უთხოვ ჩამე. აი, არასოდეს. თუმცა ეს კი ხშირად გამიგონია მისგან რა. რა. როცა მამა ბერდება, დროზე უნდა დაუტოვოს შვილს ქონება და თავის მოვლა პატრონობა დააგიშოს. წერში სწორედ ეს წერია. ეს გაიწერეს. ეს არის. ეს პლიდი. გაქრი. საფრანგეთში შემოვალო. ჩანდება ახლა ეს არამცი არ ვიცი მამა ასე მოაღებდებით რა იქნებ ჩემმა ძმამ ეს წერილი ჩემი თქვენ და მის სიყვარულისა და ნდობის გამოსასწრებლად მომწერა და არა რაიმე პოლიტიკას აზრავით მამა არ შეიძლება ასე სასტიკად მოექცე მამას გასმის
არ შეიძლება მამას რომასაც ასე ძალიან უყვარხა. ვიცოდი რომ ზისა და მთვარისას უთანასხნელი დაბნელება. გავისარაფერს მოვიტანთ. ვიცოდი! ბუნების კანონი მოიშვა. აღარც საგალურებს, აღარც მეგობრობა. რა მეგობრობა! ძმა ძმას ეყრება. ყველგან შფოთია, ყველგან არეულობა. სასახლეშიც კი ღალატი მეფობს. მამაშვილური კანონი დაერღვევა. აჰა! ჩემი არამზა და შვილი აღსდგა. ჩვენწინააღმდეგ. ჩვენ მომეფემ პირი თავისი შვილი. არის დაბნელება ავის მომასწავლებელია. მართლა? ჰო. მაჩვენე? შენ ჯერა რა? ჰო, ჯერა. ჯერა. აბა ისი ბრალი უნდა იყოს მამასა და შულს შორის. ასეთი სიძულვილი. შენ დიდი ხანია ასტრონომიით დაინტერესებული. აა! შენ ის მითხარი მამა ბოლოს როდის? მამა, წუხებო. ელოპარაკე? ეე, მთელი 2 საათი. ვერაფერი ვერ შეატყობ, ეს ხმა შე ვერ საუბრობ. გაიხსენე რამე აკანინე. ისია შენზე გამწარებული რამის არის მომწოლას. შენ აღიდა შეთახანი არ დავენახებოდი. ვიღაც ნაძირალად ცუცეფეს მიდეთ. ჰო. მე ასე ვიგო. ეგრე ეგრე. მომისმინე. მამა. მამა! რა? შეთახანი მოერიდე. რატო? მომისმინე? ჩემო თახში არის. ისე დავაკეთებ, შენი ყურით გაიგონებ ყველაფერს რასაც იტყვის. აი გასაგებია, გემუდარები არსა დაწყვეტი. და მე ძაბე გასვას დააპირე. იარაღი თანი ქონიე. რა იარაღი? ედმუნდ, რას? აბა რა იარაღი? ჩუნდი, ყველაფერი არ მიგვას შენთვის, რას დახედა გავიტონე. შიდათი გას ქალაქს დავტოვებდი. ედმუნდ. ამბავი დროზე გამაგები. დროზე გთხოვ. ოფისი. გულუკვილო მამა და კეთილშობილი ძმა. ჰო.
ჩემი კარის დიდებულს გაარტყა მასხარას საყადური როგორ გაუბედეო? დიახ, ქალბატონ. ყოველთვის რაღაცას ისეთს აკეთებს, რომ გული უნდა მატკინოს. ამის ატანა აღარ შემიძლია. ყველა დაიღალა. ეს მისი ამალახო სულ თავს გავიდა. ნადირობიდან რომ დაბრუნდება, ხმას არ გავცემ. ასე მოახსენე შეუძლოთ არის თქო. შენც ძველებურად მოემსახურებ. ამაზე მე გავცემ პასუხს. მოგწანდა. ხმა გავიგონე. ყველას უთხარი ცუდად მოეპყრა. თუ არ მოეწონება ჩემ დასთან მიბრძანდეს. არც ის მოითმეს მაგის ბრძანებლობას. ჩეთი მოხუცი. მოხუცები ბავშვები ვითარებან. თუ გაიბუტნენ და ალერსით ვერაფერს ჩველი, უნდა დათუქსო. რაც გითხარი არ დაივიწყო. სადილისთვის მოემზადეთ. დიახ. არის რაღაც ისეთი რაც ითხოვს რომ ემსახურო. მაინც რა არის გარეგნობაში ისეთი? ა? დიდებულება. ო. დარჩი ჩემთან. თუ სადილის შემდეგაც არანაკლებ მომეწონები, გვერდიდან არ მოგიცერე. სადილი! ჩერ ჯემი. კი? ჩემი მასხარა სად არის? წამი მასხარას უკვე აქ მოვიდე სტრაფად. ეი, შენ. სად არის ჩემი ქალიშვილი? უკაცრავად. რა ბრძანა ამ მაწველმა? მომითრიეთ აქ ეგ ბრიყვი? სადილი მეთქი! რა ხდება აქ თელმა სამყარომ დაიძინა თუ რა არის? ჰე! სად არის ის ნაცირალა? მან თქვა რომ თქვენი ქალიშვილი შეუძლოთ ბრძანდეთ. თვითონ რატო არ მეახლა როცა უბრძანე? თავხედურად განაცხადა არ მივალო. არ მივალო? არ ვიცი რა ხდება მაგრამ. ასე მგონია თქვენს უდიდებულესობას სათანადოდ არ ეპყრობინა. არც მსახურები და არც თქვენი ქალიშვილი. შენც ასე ფიქრობ? ამ ბოლო დროს ჩემ თავს ვკითხავდი. ამგვარი აზრები რატომ მოგდის მეთქი? სად არის ჩემი მასკარა? ორი დღე არ მინახავს. წადე უთხარი ჩემს ქალიშვილს, რომ მასთან სურს საუბარი შენ მასკარა მოძებნე სწრაფად. ერთი წუთი. ერთი წუთი. ბაწვილო. ერთი წუთით.
მე ვინ ვარ? ჩემი ქალბატონის მამა. ო? ჩემი ქალბატონის მამა. ჟერარაო. შეუჭიშო ძაღლ. უკაცრავად, უკაცრავად, რაც მიწოდეთ, ეგ მე არც ერთი არ გახლავართ. როგორ მიმელა შენ არ დამეკარ? Arts pechi! Ta-ta-ta-ta! Ra-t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 a-
მაქვს არიცის ხან მაიმუნობს ხანა რა რავო რადი დაიგედა რას შენ შენი ქალიშვილები შენს დედებად აქციე სკიპრახაში მიეცი სკერლა და შარვალი შენ თუ ჩაიხანე მომი პანე მასწავლებელი შენს მასხარას ტყუილებს მასწავლოს მომი პანე ტყუილებს თმამდა გასწის ტყუილებს თმამდა დავიწყო როგორ მინდა ტყუილებს თქმა რომისოდეთ როგორ მინდა ტყუილებს თქმა დაიწნებ ეს მატრახი მართლა არ აქცდება შევირო შენ და შენი ქალიშვილები მაოცე ისინი სიმართლის თქმისთვის მროსგავენ შენ ტყუილისთვის ხან იცი რისთვის მუხდება ჩუმად რატო ხარ ოდესმის მას ხარ ყოფნას ყველაფერი მირჩენია მორჩა აღარ მინდა აღარ მინდა შენს ადგილას ყოფნა ვიზა ჩემო ნაღდა თარ მინდა მომეცი მამაცი! აი ეს შენი ტვინი. ნახევარი აქეთ მიქცი. მეორე ნახევარი კი ჩუაში რა დარჩა? რა დარჩა? არა, ეს არ დარჩა. აპუ! ერთი ნახევარი მოვიდა. რა ხდება, ჩემო შვილო? ამ ბოლო დროს ასე მოგუშული რატო დადიხარ? რა მაგარი დრო იყო მიწა ჩემო, სულ არ გაიმერზე და მოგუშული დადიხარ? ეხლა ვინახარ ტვინი? ნალი ხარ ეხლა მე ვიჯობია მე მასხარა მაიცვალე შეხარ არა დიახ ჭეშმარიტად ან ასკმელი უნდა დაგაჭირო ხო? ან შენ ძვირფას პლებლებს. ეს სამართლის აქციები თუ გაგრძელდება, დაარინებენ უზნეობა თავადახვეთო. რა გაეწყობა? უფრო გონივრულ გზას გამოვნა. აი! ესაც ასეობი და ჩემო. ბეღურა გუგული გამოზარდა გუგულმა მერე ბეღურას. თან მოჭამა ხო და ასე დაუყარა ჩაქრას ამ და დავჭი ფოტანი. უკუნ ღამეში. ჩემი შვილი ხარ. აჯობებს მოუღმო შენს კეთილგონიერებას და სიბრძნეს, რაც ასე უხვადგაქ მონიჭებული და სხვაგვარად მოიქცე. რადგან უკვე ის აღარ ხარ ციხალი. ვირიც მიხდება რას ნიშნავს ეს გაჭენე ხარ. ასე საუბრობს, ან თვალების ადავს, ან გონებაზე ვერ არის, ან ძინავს. აი ძინავს. ვილუიძე, სად ვარ? თქვენ ვინ ხარ? ვინმე მეტყვის მე ვინოა? კი! ერის აჩნდილი! ზუსტად ასე აჩემო ბაბშვილო, თუ გავითვალისწინებთ იმას თუ რაოდენ ბრძენია უმაღლესი ხელისუფალი მე? ნამდვილად სხვა ვარ. თანაც იმ მოხურც ლირს ქალიშვილები ხვალა. ვინაო? ქალიშვილებიო, მამა რომ მორჩილმონა და ქალს ქალიშვილები? შენი სახელი, შენი ანუ თალბატონი.
მინდა კარგად გაგაგებინო რას ვაპირებ. შენ მოხუცდი. ხო, ღირსეულად და ბრძნულად განსაჯო. შენ სამალაში ასი კაცია, რაინდები, დიდებულები, მაგრამ გარყვნილი, უზნეო და თავაშველი. მათმა ქცევამ ჩემი სასახლის ყოფა შეცვალა. ხმაურიცავს ეს ამიკიდნოს და ამსგავს აქაურობა. ეს უსასრულო ღრეობები, ეს ამხორცობა ჩემს სასახლეს არეკადრება. სარესკიპოდ ნუ გადააქცევ აქაურობა, სირცხვილია! უმორჩილე სიტყვით მოგმართა. შეამცირე შენი ამალა. დატოვე მხოლოდ ისინი, ვინც ასაკით უფრო შექმერის. შენც პატივს ქცემენ და საკუთარ თავსაც. ბრნელეთის მოციქულებო! ცენები შეკაზმეთ. თელ ჩემ სამალაში საქმოუხმებ სწრაფად ეს ვიყოფილა ეს. ეს ნაცირალ, ჩე ნაცირალა! ჩემი აკმოფნით არ შეგაწუხებ ქალიშვილის სხვა სამყავს კიდე. ჩემ სახურავს ხალი თახები! ბავშვები ხროვა როგორ იქცევა მოგახსნა! ვაი მას ვით გვიან შევა სინანულში! ვაი მას! მოგზარდი! ეს თქვენი ნებართვით ხდება ეს ყველაფერი, ა? ხმამაირე! მოამზადეთ ჩემი ცხენები სწრაფად. მოხ! ბატონ როპალ! გულფახარ! საკუთარ შილში უფრო საშილად ჩამხარ ვიდრე ურჩხოლში. გემოდარები, დამშვიდით. წელო სვავო! სრულობ! ჩემ სამალაში ღირსეული დიდებულები არიან ხალად! უფრთხილ დაგიან თავიან სახელს და ღირსებას! არა მგონია, რამე დავაშალე. კთხოვ! ველის ნაბილზე უფრო, უფრო ბასრიალთ. შვილი უმატურია. შორსაფინა, შორსაფინა. გამოგებინეთ, რა მოხდა? კთხოვ, დაარწახვიდეთ! გემუდარები, ნუსახოთ ესე! გამაგებინე აქ რა მოხდა? მიზეზის ძებნი თავს ნუ იწუხარ. როგორ ცნებავს, ისე მოიქცევს. 50 ჩემი მხლებები. ასე უცვლად. სად გაუშვი? გამაგებინე რა ხდება? ახლა რა გეტყვი? თავი მომჭერი შენ სამუდამოდ. შენ მოხერხებ დამცირება ჩემი იმგვარად, რომ ვეღარ ვიტავებ შენს წინაშე მდუღარე ცრემლებ ფრებოთ და ღირსი შენ არ ახარ. ეშმაკი მოწაფე ხარ შენ. მამის წყელა გეწილოს. მოჩმო ბედერო სურელო თვალებო. ყოლავიტებ დამოფთხრით მაგ ბუდიდან და მაგ სრემლებთან გაგაყოლებთ რომ მიწანდავ! არის სათამთი მივიდა სათამე. მაშ ასე იყოს. მე კიდევ ერთი ქალიშვილი მოს. როცა გაიგებს რა გააკეთე ამ ხესის სახეს, სულ ჩხილებით ჩამოგიპორჭყელის იქ დავიბრუნებ. ჩემს დიდებას. რომელიც რომ ნეგონა სამუდამოდ დამაკარგინე. მირჩემია თავი დაცულად ვიგრძნო. ვიცნობ მამაჩემს.
ჩემი სათქმელი ზედ დაუმატე. წადი და მალე დაბრუნდი. არ გინდა ეს გულჩვილობა? მე შენ არ გკითხავ, მაგრამ აი ეს ნაკლად მიმაჩნია. ჯობს ცოტა უფრო შორს გაიხედო. არ ვიცი შენ რამდენად შორს იხედები. მაგრამ ზოგჯერაც სხვილ წინა გვაქვს, იმას ვერ ვხედავთ. ოლბეთან შუღლი აქვს, ხომ არ გიქნებს? გაიხსენე. არა, ნამდვილად, არც საშიშ. და. არც ერთის. და. мама! мама მოიშ. ეგ გემუტერები არ გიქნებს. ვითომ მე შენზე ხანდრი ჩამოვალ, შენ კიდე თავში რატო? мама, აგეთ მომა! ასაკეთე. და მიჩელო თუ გიქნებს. ზავა, წა წა მიდე დაიქე საკუთი. мама, მიშალე. ეს გატოვე. თუმა, წადი. მიჩელო. ზავადი, ზავადი. გაიგო. мама! გაიგე სი. და მიჩელო. ჩემთან იმიტომ მოდიან რომ იგივე უნდა გაიმეორონ, მე არ დავხვდები. არც მე ვაპირებ ჩემორიგან. შენ ედმუნდი, ედმუნდი. შენზე მიამბეს ამა შენისთვის რა სამსახურიც გაგიწევია. ჩემი ვალი, შენსა და მე შეჩერებას და ნახე, ჭრილობა მეიხო. დევარი დაადევნეთ. დიახ, თუ შეიპყრობენ, ვერავის ვეღარაფერს ვერავნებ. შეგიძლიათ ჩემი სახელით იმოქმედოთ. ალბათ მოგახსენებთ ქალამოშკალებას. შენ? ჩემს ამალაში იყოლი. ერთგული ხალხი მეტად გჭირდება. თავს არ დაზოკავ. მისმადივრად მადლობას მე მოგახსენებთ თქვენ მოწყალე. თქვენ ალბათ ვერ ცხნებით. რატომ გეწვიეთ? სამუდროო დროს ამკუნაფეთ ღამის წვდიაჩი ერთმა მნიშვნელოვანმა გარემოებამ გვაიძულა მოსულიყავით. გეცმენთ? გეცმშობილო გლოსტერ. თქვენ ის ჩემო გჭირდება. ჩემო? мама ჩემის წერილი გვამცნობს და ჩემი დის წერილიც იგივეს ადასტურებს. დიახ. უთანხმოება მოსვლიათ მათ ერთმანეთში. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ შინ არ დავხვდეთ. მაგრამ პასუხი გაუგზავნოთ. გასაგებია. ჩემო კეთილო მეგობარო, იქნებ ცოტა დამშვიდდეთ და გვირჩიოთ რამე. იცით ეს საჩქაროა.
მე ჯარ გახლავარ თქვენ მოწყალებო. მაბადით. მაბადით. კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა. გთხოვთ. რიგა. შენაც ხოვრო? შენ გეკითხები, შენ აქ ცხოვრო? ო. ცხენები სად დავაყენო? ლაფში. მითხარი თუ გეყარო? არ მიყარხარ? შენ რა კრიჭაში მიდგები? აი კრიჭაში თუ ჩადიდეთ, მერე ნახე შენაც მოგიმა. როგორ მელაპარაკები, არც კი გიცნობ ვინ ახლა? სამაგიეროდ მე გიცნობ ვინ ხარ. როგორ მიცნობ, აბა? ვინო? არამზადა. გაიძვერა. სუმდაბანი. ფუქსავატი. ლაჩა, ლაკი, მოღალატე, მუქთახორე, შიშა, უჯიშო, ძუკნა, ძაღლიშვილი. აბა ერთი მითხარი, რომელიმეზე ეგარვარო, იმდენს გირთხამ. იმდენს გირთხამ შენი ღრიალი მერენა. ეს მტარვალი ვიყოფილა, არ ვიცნობ, არ ვიცნობს და ლაძღავს. ეს სამხედრო ვიყოფილა ურწყვად მეუბნება, არც გიცნობო. დიდი ხანი რაღაც მეფის წინაშე გაგორავე, აა ხელი გამ მეტავდა რაღაც მეფის წინაშე. მეტავდა რაღაც მეფის წინაშე. შენთან საქმიანობა. მიშალე! დაიდა. შეშედი. აა მოდი გინდა შეასწრის უსასწავლო. ეცეს მოურია. ურჩობას ვინც გამედოს დაიშება. რა ხდება? ჩემი დის და мама ჩემი შიკრიკები არის. მე რა ვერ გაიხავი? გისმე? სულს არ ვიჩქო. თავის ჭაღარას უბადლოდეს ეს ავაზანი. ჩემს ჭაღარასებს პატივს, აი, თქვენ და გარიხოთ, ესე დავნაყავდი ამ ბაცში. ეკოფა გმარა. ბოლო ქარკარეს. ასე რამ გაგამხეცა არც, მორიდება არც, ზრდილობა. ამ რისხებისაც გონს ვერ მოდიხარ. და რატო ხარ ასე განრისხებული? აი მაგის სახე არ მომწონს და იმით ნუ ჩემიც არ მოგწონს, ა? ან ამათიანა ქალბატონის. თქვი გისმენ. მართალი გითხრათ უკეთესიც ბევრი მინახავს ვიდრე ჩემი. ანა კრასაც უკვა. რა დაუშავე შენ ამას? ა? არაფერი ბატონ, არაფერი. მეფემ რომანსაც ეგემსახურება. არ ვიცი რატომ ხელი გამართა. ამან გადაწყვიტა მეფეს ააბოს. უკნიდან მომეპარა და ფეხი ამომკრა. რომ დავეცი და ვიწყო ცება, შეურაცხყოფა, ლაძღვაგინება. ურთხავდა კაცს, რომელიც ხელს არ უბრუნებდა. ახლა თითქოს სისხლის ყურია კვალ თავს დამესხა. აი ამ სისხლო ლაჭა. უნდები მოიტანე ჩქარა. ჭკუას გასწავლეთ. მე მეფეს ვემსახურე. რა? თქვენთან მან გამომგზავნა. მეფის შიკრიკს თუ ხომდებს დაადებთ, რა გამოდის მეფეს არცებთ პატივს? ხუნდები მოიტანე ჩქარა. პატიოსნებას გეფიცები. შუადღემდე ასე იქნები. შუადღემდე? დაღამებამდე და მთელი ღამეც. კი, მაგრამ რატომ мама თქვენი ზაღლიც რომ იყო, ისე არ უნდა მომეწი? мама ჩემის ყველა არამზადას აი ასე მოვეკცეო. ესეც იმ ბრბოდან ყოფილა შენი გარანტიაც. ზაგარის საქმე ხუნდები. სა! გემუტარე. ნუ შო. რა? დამშავე. გეთანხმებით. მაგრამ ასეთი სამარცხვილო სასჯელით მხოლოდ კურს უნდა უშლეს და უზნეო დამნაშავეს ჯია. მეფეს ხომ ძალიან ეწყინება როცა გაიგებს რომ ის შიკრიკს ასე მოექს. დასუხს მე გავს. ჩემს დასუფო ეწყინება. როცა გაიგებს როგორ მოექსნენ მის სახლს. გაუყარეთ ფეხებში ხუნდი. ქვენ გთხოვთ, წამოვიდეთ.
Ანუ სულაც სწორედ ამიტომ გადაწყვიტეს.
წადი და იმ შენ ფიცკრავს უთხარი და მის მეუღლეს რომ ახალი აქ მობზამნენ და მოისმინონ რასაც ვეტყვითორენ მათი საწოლის კართან ავტეხავ ისეთ საშინაო გრგვინვა გრიავს რომ დაიძინებენ მკვდრი საძილითა ერთო მშვიდობი დაასრულეს ხო ეს ჩადებოდა თუ რა მოარდები შეუძახე ეგრე უნდა შეუძახო აი ერთი დედაკაცი ეგრე ეუბნებოდა გოლხებს ჩუმად როტენი და ცოცხლა ღვეზელში აი ესე თავში ჩასწრებდა ხოლმე და ეტყოდა ძირს თქვეცოქებო ძირს თქვეცოქებო აი გეო მშვიდობის დილა თქვენ ორივეს სალამი თქვენო დიდებულებაო ჯერა რიგა ასია მიზეზიც ვიცი რატომ ჯერა ჩემი ნახვა რომ არ გიხაროდეს დედა შენის საფლავსაც კი გავეყრებოდი მის მრუშობაზე დავფიქრდები მაგრამ დავისუფლეს იახმა ამაზე შემდეგ უსაყვარლესო ჩემო რიგა ეს რა საშინელი დაკოლია შენ რომ მიწოდე დავიზი ბასრი ბჭყალები სვავმა გულში ისე ჩამაცვან რა სიტყვებით უნდა მოგიყვე ან შენ როგორ დაიჯერებ ამას გემუდარებით გემუდარებით ცოტა დამშვიდდი იმეც ვიტოვებ რომ არასწორად გაიგეთ რაღაც რა თქვი არ მგონია ჩემმა დამვეში ასრულოს რაც ევალება არ მგონია რიგა თქვენ თუ იმას გულისხმობთ რომ მან ალაგმა თქვენი ამალი სუსნეო ქცევა ეს დასაცრახი არ უნდა იყოს უფრო პირიქით წეულებს იყოს იგი ჩემ გემუდარებით ცოტა დამშვიდდით თქვენ მოხუცდით. ოფნა არ ოფნის მიჯნაზე დგახართ. ბერწმუნეთ, мама, ახლა ის დროა, როცა თქვენზე უნდა იზრუნონ, უკეთ მოგივლიან, ვიდრე გონია. უმორჩილე სიტყვით მოგმართავთ. დაბრუნდით მასთან და აუხსენით, რომ არასწორად გაიგეთ რაღაც. შენ ფიქრობ რა? ბოდიშიც მოუხადო? როდეს იგი მეკადრება მე შენ გონია რომ მივიდე მასთან და ასე უთხრა უძვირფასებს რომ ჩემო შვილო მე მოხუცდი დავჩა ჩანაგდი სუდი ყოფილა თურმე სიმერე მუხლმოდრეკილი გემუდარები შემიბრალე შემიწყალე ჩემო შვილო აი ასე მოხდება არ გეკადრება უნდა დაბრუნდეს ჩემს დასთან ეგ არ მოხდება გოგონ ამალა გამინახევრა ცოტათ მექცევა ნამდვილი გველი შურიზიება სულ მოიკერგა მოცეცაში ასევა და ემხევმა ურასულს თავზე გაანადგურე რას ამბობ ცირცხვილია განადგურე ამბიცია მის ხელში დაბუდებული ერთო ჩემო გულის წრომი ჟამს მეც გამიმეტებთ და ისე დამწყებლი არა რიგა შენ არასოდეს არ დაგწევი რიგან შენ კეთილი ხარ მსგავსო საქციელს არ ჩაიდენეს მისი თვალებია რომ ელვარებენ ბოროტებით და სიძულვილით ამსებულებით შენი თვალები კეთილია რიგან სულს არ მიშანთავს არც მაწყენინე არც ამალას გამინახევრე შენ თუ კარგად გესმის რა არის მამაშვილის სიყვარული მოვალეობა ნახევარი სამეფო ხო შენ დაგით მე რიგან მოიცა მერე ამით რის თქმა გინდა ვინა უყარა ჩემს მხარეს ფეხებში გუნდი საპირისპირო ცეთა მალები ახლა თქვენი ქალბატონი უკვე მოგძანდა მოგძანდა ეს ნაძირალა ეს შენი დის მონა დაეთრია ქედან შენ შეუჯიშო ძალა რისკ მაქვს უბრალოდ მეფეო? რას ამბობდით? ვინ გაუყარა შენს ხალებს ფეხებში ხუნდი? იმედი არ რიგან შენ არ იძალდი ამას. ოცეთო. ეს ვინ მოგზანდა? ზეცხოვ თუ გესმის ჩემი არ მიმატოვო. შეხედე ეს უცხოს ყველა პირჩიც მიყურებს რიგან მაგას ხელს როგორ აწერ რატო ვითომ რა დაუშავე
ჩვენს კოლე. რა საქმეა ერთო? მე გეკითხებით. ვისი ბრძანებით გაუყარეს შენში კრისფეხებში კუნდი? ჩემი ბრძანებით. მაგის ქცევა უარესაც იმსახურებდა. მამა, როცა ძალა არ გაგაჩნი, ასე არ უნდა იქცეოდე. რიგან. მომისმინე. ახლა აჯობებს ამთვის ბოლომდე ჩემს დასთან იყო როგორც შევთანხმდით. ამალა უნდა განახევრო, ხოლო მე ჩემთან წამოხვალ, ახლა მე თვითონ შინ არ ვარ. თქვენ ვერ მიგიღეთ. ამალა განახევრო და ამასთან შარაზე მიჯობს ყოფნა, ვიდრე ამასთან არა, ამასთან არ დაბრუნდები, მაგრამ ისიც თქვი აი ამ ქარალს მონად დაუდექიო. კი ბატონო, როგორც გენერლის, ნება შენია. სამოსი გჭირდება მხოლოდ იმისთვის, რომ არ შეგციდეს.
ეს მოსართა სამკაული რა შეიძლება ხმარც კი გაქვა აი ზეცო ზეცო მომარი ჩემე მოთმინება მოთმინება ახლა ჩემი საჭიროება მოთმინება ახლა ჩემი საჭიროება Leon Kajabot, Pena! Shorizzi of us is said smoggy lamp. Ten are you is. Cherarwitsi rasmovi picret magram. Gatsum nept detamits as she was answering. Chips revelers a lot of it. Yeragisavit. Არავდენდები. მე გავგიჟდები ჩემო მასხარა. მე გავგიჟდები. სადაც უძით დამდე. მას არ ყოვოდა დარჩენა. ხომ მე ჩამოწ ნახეთ როგორი ცივი ქარი მიმერვს. ახლა მახლა აქ ბუჩქი სანახავს რომ კაცმა თავი შეაფარო. რასაც კაცი თავსა უტეხავს, მისთვის რახია. ჭკუას ისავლის. ალაყაფის კარი მაგრად ჩარაზეთ. იმას ისეთი დამხოვი ამალახა შეიძლება რამე გაბედოს. ჩემი რიგანი მართალია, შინ შევიდეთ საშინელი ქარიშხალია. Ama! Çıkarım! Arnavut olsa
მეფის მიმართ არაზობა გამომეხატა და ჩვენ საკუთარ თავში ხმა არ მომაღებინეს. არ გავედო და იცვამ, რამე დაეხმარო. მართლაც რომ ზგავს საქციელი, ბაბა. შენ არ საწამოქსეს. თავრებს შორის და მიმისპირება. რა? კი. ცხელ წერილი მივიღე. ამის ხსენებას კი არ შეიძლება. ძალიან საშიშია. ეს წერილი ჩემს უჯრაში ჩაკეტე. მეფის გამო. შურს ვიზიებ ამ წერილს. დია! ფრაგებო ჯარი გადმოსხეს. რანგებმა? ჩვენ მეფის მხარეს უნდა ვიყოთ. ხო. წავალ, მომძებნი და გავამხრევად. შენ თავართან მიდი. ისაუბრეთ. არაფერი იგრძნობს. თუ მიკითხა, შეუძლოდ არის და წერს. გავლენდას მომგმა. ვერ დამაშინებენ. მეფეს მაისტრო ხარ. მამა! რა? არ მიიცის რა მოხდება. ედმუნდ, გეუტარები ფრთხილად. შენთვის არაფერი დაიტოვე.
ყველაფერი მათ მიეცი. ყველაფერი არა, ზონდე მომორია, ზონდე. ელა ჭირისეთ სამშენს ქალიშვილებს დააპეხოს თორზე. მაგას ქალიშვილები არ ყავს. ვერც სიკვდილი, ვერც ღალატი. ეს ვერაფერი ვერ დაამცირებს კაცს ამგვარად ეს მხოლოდ საკუთარ შვილებს შეუძლია. ისე სამართლიანი სასჯელი კია მამის ხოცვა შვა წყეული შვილები ბიგონგის შემომგზარა ბიგონგის მთაზედა ჰოლე ჰოლე წყეული ღამე მალამ ყველას ხუიდან შემსვლის ჟე უფრთხილდი ბარაცუს პატივეცი შემსობლებს ფიცი არ განეხო ყუილად არ დალიფო Ne soplis soltanes sopa! Sivan Thomas! Sivan Thomas! Sivan Thomas! Thomas! Sivan Thomas! Shen vini al Sivan! Thomas! Sva! Katze! Katze! Amak çpiyan! Kudim ekhuna! Khaltat mani mitzo! ქალისუნებას ვაცხრობდი და ამ ხორცულ საქმეებს ჩავდიოდი. ფიცვით რაული და ფიცვით ახდი. ღინო მიყვარდა. კამათებს ვაგორებდი. ძმიანი ვიყავი, ძმი. ღორვით ზარმაცი. მე ოცდავით ცუცკი. გემივით ხარვით ძაღლივით ბრაზიანი, მე. ვიყავი. შაინ! შაინ! კუსლების კაკუნის და აბრეშუმიშნიანის გამო ქალი არ შეიპარა. საროსკი ბოში ფეხი არ შედგა. თამასუკ სტურავის მისცემ. ბაროც უცარი და ძივან თომას! Sivan Thomas! Sivan Thomas! Sivan Thomas! Sivan Thomas! Sivan! Ay! Ay! Puçka bir tane sen! İsem çivi karı yubarız! İsem çivi karı mene radınlar! Daha ne bitti tane? İkin olas tam istiyorsun! İkin olas! Bili koki şemun star Pili conquistate. Holy. Sulles aris adamian. Holy. Taperdit arz. Tansatsmeli shchirdeba arz nelsatsmeli. Ho, hayt gavart chena. Sami khalbi adamiani, namdvili adamiani. Holy. Haysa. შიშველი ორფეხა ცხოველი პირიქო შორს ჩემგან ნათხოვარო სამოსო რასაკეთებ მიწა ჩემო ეხლა ამ ღამეში რა დრო სურვა საკინძა შენს რასაკეთე რასაკეთე მიწა ჩემო ეხლა ჩალმიწაზე დაგწვა ცეცხლის პირას აი ლოცრო გაუყვებოდა ხორცი ისე გაგუყვებოდა ხოლმე რასაბობ ძივა ხოლმე ცეცხლი მოდის ცეცხლი ცეცხლი მოდის ჩვენთან აა ეგ ისარი ის ყოველთვის სული ენა ყოველთვის სული ყოველთვის ეი მოხან ვინახა ვინახალბეთი? თან თვითონ ვინახალ? თომა ვარ თომა! ბატახებით და კომპესოებით როვით მეფები! დაგვებით და ნაჯერო! ფრანკლიში ჩავარ მიხარ! წამოხარ მიგით! ისა და ადგილა საკითხავ სადაც სითბოს გეტირება! დავაღჭო! დამაცადე! ჩე! ამ ფილოსოფოს ვესაუბრები! წამოვიდე! ძვირფასო ფილოსოფოსო! ჭეთა ქუხილი და მეხი! საიდან შეგა და წამოყოთ მეფე. არა, ჩვენ უნდა ვკითხო. რა არის თქვენი მოძღვრების არსი? ჩემი მოძღვრების არსი? როგორ აღუდგეთ ბოროტებას და გამანათქვით? მეფეო, გამანათქვით. გემუდარებით. და ჩვენ გამწამოდით. ნებამომესით ცალკე ვითხრათ ორიოს. ისე შეესთავაზე ხომ ხედავთ ყველაზე აღარა. არის ნუ. საერთოდ მოხარ შეიძლება რა დღეში ჩავდეთ. ეს ამ დღეში უნდა დაგეთ. მეფეო, გემუნდარები. მე წამომხევით, მეფეო. გემუნდარები, წამოვცადეთ. მაგრამ ჩვენ თან დაზოდეთ. წამოვცადეთ, თომას. სიჯენერა,
ვიცი. შედი შეშ ფოქსი და გაწმები. არა, მაშინ ჩვენ საჩა. არა, მე მე თქვენ ახეთ. არა. მე მინდა დავჩეჩეს. ფილოსოფოს თან. უარს მოვა თუ წამოიყვა. კარგი წამოიყვა. წამოდი, წამოდი. წამოდი, მაგრამ იცოდე, ხმა არ მოიღო. წამოდი, წამოდი. წამოდი. Pili kopi se montara, pili kopi sta zeda. Pili kopi se montara, pili kopi sta zeda. Hale, hale, pili kopi se montara.
ხალბატონებო და ბატონებო, იძულებული ვარ კიდევ ერთხელ გამოგიცხადოთ, გამორთეთ მობილური ტელეფონები. მადლობთ. ხალბატონებო და ბატონებო, კიდევ ერთხელ მოგმართავთ თხოვნით, გამორთეთ მობილური ტელეფონი. არ იცით ტელეფონი როგორ ირთვება? მიმართეთ კაპელდინერს ან თქვენს გვერდზე მსხვდომს და გამოგირთავენ. ჩანთაში თუ გაქვთ ხალბატონებო ტელეფონი, ამოიღეთ, გამორთეთ და მე ისევ ჩადეთ. Thank you.
გამარჯობია. ღია სისხლის ყოფნას. ია. ახლა წავალ. რასაც შევძლებ, ყველაფერს გავაკეთებ. მალე დაუბრუნდები. მალე. ვერთმა დაგდოს ხარჩიკე. Сакарис патрат ყოზი აღარ არის არშიაც. უნდა უშოთ. როგორც გავიგე, მოკლოდს უპირებ. რა? დუბისკენ დაეკცავეთ. იქ დაგხვდებით. უშავთ ხოთი კრებით. მასე ჯობია. მე ვიცი თავაც. ნახევარ საათში ყველაფერი გიახნიკრება. მასას ჩვენს ყველა მის მომხრეს არაფერი გჩვენება. 100 ეთა დაუხდებით. კარო, მამა.
Ну,
ვარ. ჩემი მომეცინიკა. ეს პრომა სანახო ესე გადაადრიეთ. როგორ მდის სისხლი რა დროს ეს იყო? ჩემი მომეცინიკა. ჩემი მომეცინიკა. ჩემი მომეცინიკა. ისე ყოფნას ჯობს. იცი მაინც არავის უნდა ხარ. ვიდრე გეგონოს უყარხარ ვინმეს. აღარ მაშინებს ჩემი ბედის ცვალებადობა, არა. ამაზე მეც რაღაც ამართებს. Thank you.
წამოყევით თომას. წამოყევით თომას. ყველაფერი. წამოყევით თომას. წამოყევით თომას. ბილი გოკის ჩემოჩარა. ბილი გოკის ჩარა. წამოყევით თომას. ჯერ მოახსენე რომ ტრის ლაშქარი ჩვენს მიწაზე. მე პასუხად მხოლოდ გაიღე. შემდეგ თქვენი მოგზარება მოახსენე. კიდევ უფრო უარესი. რომ გუთხარით ლოსტერმა როგორ გვიღალატა. და მისი შვილი რა ერთგული გამოდგა ჩვენი. სულელი ხარო ასე მითხრა. ვერაფერიც ვერ გაიგე. გონი რაც უნდა წინდეს ის ახარებს სასიხარულო კი პირი. მაშინ აჯობებს უკან გაბრუნდი. ხომ ხედავ ჩემი ლაჩარი ქმარი არაფერს შეერ გამოდგა. ჩვენი ოცნება გზაში რომ საუბრობდით მალე ახდება. ახლა წადი ჩემ სიძესთან და მის ლაშქარს გამოუძახი. მე კი ჩემ სახლში როლებს შევცვლი. ქმარს ქალის საქმეს დავაკისრებ. ამ ერთგულ სახლში უამრავად გამოვიყენებ. წადი. მოიცა. მოდი ჩემსკენ გადმოიხარ. ეს ატარე და ნურაფერს მეტყვი. ამ კოცნას ლაპარაკი რომ შეეძლოს მაღლაზეცამდე აგიყვანდა. სიკვდილამდე მხოლოდ შენი ვარ. შვიდობით ჩემო ძვირფასო. კლოსტერის გრაფი. ქალს ასეთი კაცი უნდა ყავდეს გვერდით. მე ვის ძვერ გვთნი ვიღაც სულ. ჩვენი მთავარი მოგძანდა. როგორ ჩანს შენ მე არაფრად მაგდებ. შენ. შენის მწველიც კი აღარა ქარი რომ გვაყრის. საკუთარ მშობელს თუ არაფრად აგდებ, ვინ შეიძლება ოდესმე გენდო. შენი ხელი ფესვებს თუ იჭრის სიცოცხლის ძალა რამ უნდა გო? მარა ბოდავ რაღაცას. ეს რა გააკი? ხეცები ხარ თუ მისი შვილები? კარგი, კეთილი, მოხუცი мама, ბარბაროსე. სულ გადაგვარდით, გადაჭიშკით. შენი დისკმარმა რა თქვა ამას? ის ხომ კაცი, დიდგვაროვანი, მე ფისგან არის დავალებული. შენ თუ ხარ კაცი შემშიშარა. საპრანგაჭის დროშა ფრიალებ ჩვენს მიწაზე. მოსისხლეთელი გვემუქრება შენ კიდე ამდგარ ხარ და ზნეობაზე ლაპარაკო. რა გააკეთე? შენ თავს შეხედე შესატანაში. არა, ეშმაკიც არ იქნება ესეთი საზისხარი, ეგრც ქალი ავისული თუ ჩაუსახლდა. ხო კაცი არა. გამალე არა მოხდა. კორნუელის თავარი მოხდეს. რა? მის მსახურმა. როდესაც იგი გლოსტერს ხედა თვალის. გლოსტერს? თქვენ დისწერილია პასუხს დასწრაფოდ ველიდე. დავიქნა და პასუხი შეგაწყობინებ. მე ვიცი შვილი სად იყო მაშინ თვალებს რომ თქვენ. თქვენს მეუღლესთან ერთად აკეთდამოვიდა. აქ არ არის. უკან გაგუნდა. გზაში შეხვდა რომ მოვიდა. იცი ის რას მოხდა? დიახ, თვითონ მან დააბეზა. კლოსტერ, კლოსტერ. შორს ვიცი მაგ თვალებისთვის. წამოდი. ყველაფერი დაწვრილებული. ჩემი სიძის ჯარი სად არის? უკვე დაიძრა? დიახ, დაიძრა ხოლმე. თვითონაც არის? დიახ, ძლივს აიძულეს. თქვენი დაუფრო გამბედავი აღმოჩნდა. ნეტარას წერს ჩემი და
Edmunds. Რა მოგახსენ? Edmundi ახლა აქ არ არის. მნიშვნელოვანი საქმე დავავალით. ჩვენ ძალიან შევსდით თვალებ დათხილი გლოსტერი ცოცხალი რომ გაუშვით. მაგრამ არ აუშავს. Edmundi მის ბნელ სიცოცხლეს ბოლოს მოუღებს. Там франგების ჯარსაც დაზვენავს. მაშინ მე მისკენ გავეშურები რომ წერილი მივც. რა გიჩქარებად? Ჩაჩქარებად, დღეს ჩვენთან დარჩით. ხვალდილით კი ჯარს გაგაყოლებთ. არა, ამას ვერ ვიზამ, ქალბატონო. ბრძანება სასწრაფოდ უნდა ავასრულო. ნედა წერილში რას იწერება? დანაბარებს ხომ პირადად სიტყვითაც ეტყოდა ედმუნდს, ა? რაღაც სხვა ამბავია, რაც მე არ ვიცი. მე შენ ძალიან მეყვარები. წერილის გახსნის ნებას თუ მომცემ. ამას ვერ ვიზამ, ქალბატონო. ძალიან გთხოვთ, არ შემიძლია ამას ვერ ვიზამ. ვერ გავბედავ, ქალბატონო, ძალიან გთხოვთ. შენ ქალბატონს ქმარი არ უყვარს. სულ ვიცოდი, აი აქ რომ იდგა, ისე უყურებდა ედმუნდს, ისე უელავდა ის ქმენს თვალები. დარწმუნებული ვარ, შენ ყველაფერი იცი. ის შენ აუცილებლად გაგენდო. მე ქალბატონო, გონი გასაგებად ლაპარაკი. მე არაფერი არ გიფიცები. არ გინდა ეს ხუილი ფიცი და რასაც გეტყვი, გირჩევ კარგად დაიმახსოვრო. ჩემი ქმარი უკვე მკვდარია. მე და ედმუნდმა ყველაფერი გადავწყვიტეთ. მას ჩემთან ყოფნა უფრო აწყობს, ვიდრე ჩემს დასთან. გასაგებია. შენს ქალბატონს შეგიძლია მოახსენო, რაც არ გაიგე და ურჩიო გონიერებას მოუხმოს. აი ხომ შვიდობით. იქ თვალებ დათხილ მოღალატე. მე გადაეღები. გაგახსენდეს, რომ ის სიმფლეთი ჯილდოს მიიღებს. მენაზეც იმოქმედა. ალბათ, ასე. იეგია წამოვიდა. შენ ხმას სხვაგვარად მეცნობს. ო, ბათ, შენეც. როგორ მოწყდი? როგორ მოწყდი? მე შევიცვალე მხოლოდ 60-ი, რაც ვიყავ ისე ვიცოდა. თომა ვარ, თომა, წამოყლებით თომას, წამოყლებით თომას. ხო, მაგრამ ახლა თითქოს უკეთ მეტყვი. მოვიდეთ. მოვიდეთ. უკვე აქ ვართ. ღმერთო, რა საშინელი ადგილია. ჩაიხედავ და თვალს ვერ ჩაუწყენ. არა, ყვალყორმებიც კი ვერ ამოდიან იმ სიმაღლეზე ვართ. ზღვის ხმაური აქ არც კი აღწევს. ღმერთო, ჩემო დაბრუნე ხოლმე ამის აკადევიჩოს, გული მალე ვარ. მონ! მონ გამოხარა. სადა შენ გავარ. მონ ცხელი. არა, ფრიოთ, ფრიოთ უკვე ძალიან ახლოს ვართ. ო, კარგი. რა უნდა მომცენ ცოტა წინო წავიწი. Ganesh, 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 my son's a good. He's come on out. He's come on out. Ah, Sherry's a garbage. Didi Gansi,
ღმერთმა სიკეთე შემოგახმაროს. მოჩა ხონცად. ნაბიჯების ხმა გამოგონა. Самқарос ჩემდებით ვემშვიდობებ. ძალარ ჩემწევსაიდან მომდენი დანჩვანა დაველოდ ნაბოძები შენგან სიცოცხლე ბოლომდე როგორ დაიფერდო. შენ ეცი მხოლოდ რომ გაურბევარ მსხვარებას და სულის ტკივილს. გემდარები თუ კი ედგარი ცოცხალია Машинцы. Ахло. Шидобит. Сауцари, адамин. Тавис тавс, паровс мис ганц, сицоцхлис. Როცა ცხოვრება ყველა ფურძე უკეთესად ახერხებს ამას. ჰაი! ჰაი! ცოცხალი ხარ! ხმა გამეცი, ხმა! რამე მითხარი? რამე მითხარი? ჰა! მოწმე შენ. ჰა! რა ხარ, რა? ღმერთო ჩემო, ხარი ხარ? თუ ბუმბული ან ჰაი! იმ სიმაღლიდან ჩამოვარდი, კვლავ ცოცხალი ხარ. ვანახი არ ცისხლი გდის არაფერი დაქშოვებია რა ხარ ბატონო ჩემო რა მე მართლა ჩამოვარდი ო მართლა აბა შეხედე იმ თათრკლდებს მაღალ ქიმს ხო ხედავ შეხედე მეთქი შეხედე არ ამბობ ძალები აა უკაცრავად უკაცრავად წავედი ხო ეგრე აბა ხარ თავს როგორ ხსნო ბატონო ჩემო თავს როგორ ხსნო ეთან კარგად ჩანდა თვალები კონდა ორი ცალი უზარმაზარი სავსენ თვალე უამრავი ცხვირის სახეზე და თავზე თქები ეშმაკი იყო ეშმაკი იყო ღმერთს უმადლობთ ღმერთს სწორედ იმან გადაგაცინე ბატონო ჩემო ალბათ მართლა ღმერთმა გადამარჩინე თორ ისუბედური სულიმას გაიზახო და აი სული აი სული კარგით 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 დამშვიდით დამშვიდით ბატონო ჩემო მე წამიყვით ხო ესე წამიყვით დამშვიდით Kam se rvachnete? Půl se na tom čerio. Neme pheva. Ta ještě mi upleva na chod. Buneva chelov neva se magalia, am šem trojoš. A, ješ půli. Vini. Čari šem krak směc. ბარდები ამ გოლიათს ვიწვევ. ყველაფერს რაც არ ვიტყოდი, ასხოდნენ ხოდარ!
ხა უნდა იყოს, არა უნდა იყოს. ასე გასწავიდა საერთო ციგნი. აი როდესაც გაწმინდა და დავსვენდი, როდესაც კარმა დაუბერა და შემცირდა, როცა ჭეხა კუბილი ვეღარ დავიმორჩილე, აი მაშინ მივხვდივინიყვნენ. ვიგძენი ვიყნოსე რომ მათ სიტყვას ფასი არ ქონდა. ყველაფერი ხარო. თუი არაფერი წარავარ. აი ცივა სადარი ჩემი ბიჭი. ჩემი მასკარი. ეს მეფე არ არის. მეფე ვარ მეფე. სული თორცამდე მეფე. როგორ კანტალებს? ან შევიბრალ. გადააშავე. ცოცო ღალატე. სოლკროლი ღალატისათვის სიკვდილი აღშია მოკვდები ყველა ამას აკეთებს. ნიბლიაც ოქროსფერი პატრამ წერც ყველა ჩემ თვალს იმ ბრუშობს, კიდე ბრუშობას, კიდე ბრუშა ე ჯარის კაცებმა. ჯარის კაცებმა კიდე ჯარის კაცებმა ჯარის კაცებმა კიდე შეიძლება ქალბატონს ჩანს ასეთი უმანკო და უმწიკლო, ა? აბა მიეცინება რას იზავს, აღვირა ხსნილი. ერთი სახეთია, სიბნელია, გოგირდიყა. გოგირდი, აჰა, აი, გოგირდი ხას. მომეცინ ამ სტურნელოვანია. აი შემთხული, ნება მომეცინ ხარძმელი ამ თხულად. ასე ავმაცერად რატომ იყურებ? აბა ის წერილი წაიკითხე. აა გამოიცანი მისი ხელია. მიდი, რომ ზედიქს ეს ყოველიას ვერ დავინახე. წაიკითხე. თვალის ბუდი. თვალში სინათლე მოკლევია და ქისაში ფული. თუმცა ქისის საქმე სუბუკად არის თვალის საქმე ამ ძიმე. ხედა, როგორი უკუღმართია ცხოვრება. ხედა, შეგზდა ვითხრა. გიჟიეს! ეს როგან არა უკუღმართია, მაგის დანახვას თვალი რა თუნდა. ყურით უცქირე. ოკე, ხედა. მოსამართლე როგორ მკაცრად ჯიჯის ქურდბაცაცას. აბა გაცვალონ ადგილები. მიხვდები რომელი აქ ქურდი, რომელი ამ საჯული. გინახავს ძაღლი როგორ უყებს მათხოვარს? მინახავს. და როგორ გაურბის ის საბრალო? აა მაშინ იცი თუ რას ნიშნავს ძალა უფლება. თავის ადგილას ძაღლის ძალაა და აქვს უფლება. ისიც მორჩილებას იტყობს. დაი! გავათო! გაუჩნალი მაგბეწავს! დაებმა ძაღლი საკუთარ ზურგზე დაიწყე. მისთვის ჯი, ესა ჩემ შვილებად გააკეთებდი მასთან. სადო მაშინ ჩანს, როცა კაცი ძონზებშია გამოწყობილი, აბა მოასხი მანტია. ო, არავინ არ დამიშავე. არავინ. მე ყველას დავიცავ. არავინ. აი, დაიმახსოვ. არ შეკი ჯადებს სიტყვის უფლებას არ გიცემ. ა შეკიდე წადი. შუშის თვალები ჩაისვიდა პოლიტიკოსების მსგავსად ყველაფერს ხედავ ამიძახე. მომეშარე ხე. ესეც ბრძნული სიგიჟე. თუ მართლა გინდა დაიტირო ჩემი ბედი. მოგცემ ჩემს თვალებს. მე შენ კარგად გიცნო. შენ ჩემი გლოსტარი ხარ.
მითმინო. ჩვენ ტირილით მოდივართ. პირველ ყოფა ეს ჩავისუნთქავ თუ არა მაშინ მეყვერით და ვტერით ტირით, რადგან მასხარებით სავსე სცენაზე აღმოჩდი. ერთი სტრატეგია მაქვს. ცხენები ნამდვილად დავაჭადინო. ჩემ სიძეებს ჩუმად მივეპარო და მოკლა, მოკლა, მოკლა. რაღაც დაიჭირია, გაიქცეს. წამოვცად, ყველა მიყვანეს. ყველაფერი კარგად იქნება. იცოდეთ კარგად უნდა მომეყრათ. გამოსაწყიც გადაგიწყდება. ყველაფერი კარგად იქნება. ექიმი მჭირდება. ექიმსაც მოვიყვანეთ, წამოვცადით. ტვინში ვარ დაჭრილი. ყველაფერი კარგად იქნება, წამოვცადით. სად არის ჩემი მასხარა სამი? წამოვცადით. დიახ, მეფე ხართ. ჩვენ კი თქვენი მსახური. იმედია ასე. აბა. ჰა. ამისით. ისეთ დამჭირდა. ერთი ღარიბი გლეხი ბედისაგან დამთავრებული. წავიდეთ მე შენთვის სადმე ჭერს გამოვძებნი. მადლობელი ვარ შემოკეთე. მადლობელი. აი ჩემი ნანა ტრიჯიუდო. შენ თვალებ დათხრილი თავი. დიდ ძალქონებას მომიტანს. შეობედო რომ მოღალატე. უკანასკნელი ჟამი დაგიდგა. ნაჩენი. რამამაცი ვიღაცა გლეხ. ამ მოღალატეს ეკომაგები? ამ გამყიდველს. მოშორდი აქედან. მოშორდი მეთქი თუ არ გინდა რომ მაგისი ბედი გაიზიარო. ეს გზაზე წადი. ამ მოხუც თავიანები თორე ამ კეტს ხო ხედავ? შემოა. მის დრო აღარ არის. თუ ქსურს გაიგო წერი რას ფიქრობს? მისი წერილი უნდა გახსნა. ზვირფასო ედმუნდ. არ დაიგიწყო რომ ერთმანეთს პიცი მივეცით. ბევრი ხელსაყრელი შემთხვევა მოგეცემა რომ ის მოიშურა. თუ სურვილი გექნება დროთა ადგილიც მოიცემდება. თუ არაფერი გამომიდა და შინ
გამარჯვებული დაბრუნდა, მაშინ მე მის სიტყვები ხდები. სარეცელი საპრობილა. მომაშოთე, მისი ადგილი დაიკავე შენი, როგორ მინდა ცოლი დავწერო, ერთ გული გონერილი. ოლბენის თავადი, ამას რო შეიქოს, აღარ გაწყლება შენი მომისთვის. წამოკლებით, წამოკლებით, უნდა ვიჩქაროთ. ვთხოვოთ, უნდა ვიჩქაროთ. წამოკლებით, ჩარა, ჩარა, ქოვ. შეტყეული მისი გონება. გამთელე ნაფლეთებად ქცეული მისი სული და დამიბრუნე გაბავშვებული მოხუცი მამა. ნება მომეცით გავაღუძო. ეყოფა ამდენი ძმა. როგორც საჭიროდ ჩათვლით. მეფე შემოსეს. დიახ შემოსე. ვირფასო მამა, და ეს სურვილმა განკურნების მიანიჭო სამ ტუჩებს ძალა, რათა ამბორით მოგაშორო ყველა ტკივილი, რაც მიიღე ჩემი დებისგან. გონი იღვიძებს. რას ვერ ჩვენით, რა? Ловидан, родовом или... Батоноче, мы им цнов тутуара. И цнов. Сули хар. Чен садрэбэ и цвалэ. Батоно, чему შემომხედეთ? შემომხედეთ. მაგურთხებელი თქვენი ხელი თავზე დამადეთ. დამცილეთ რა. ისი ამოჩერჩებული ბებერი ვარ. ისიც არ ვიცი დონებაზე ვარ თუ არა. მაგრამ თონღაც ასე ვონია. ნაშენიც Ай, пальцы. Ведь на урыва. Вардам цене. Ай, сам. Когда был он, слухал, сам да види. Эх, ой, саду он. Ай, сам уж не было. Ex-Calvador, Chenishvili, Ordelia.
ჩემ ტირი. ტირი მომთან. ტირი. საწამლავი გაქვს. მომეც ახლა დავლევ. არა. ტირი. როსაკეთებ გარდაიცვალოთ. არის. შენ არ გიყვარვარ. შენი დები გავახსნა. სულად მომექცევი. შენ გაქვს მიზეზი ასე მოიქცევა და არ ქონდა ეს. არა, არა, მიზეზი არ მაქვს. არ მაქვს ეს მე. სამრანგეთში ვარ. არა, მე ვარ საკუთარ სახელმწიფოში. არ მომატყდა. არა. ხომ არ ინებებთ გაისეიგნოთ, რა? ასე ვირჯებო კითხეს დამთავრდება. ავადან კარგად. შნებას გეფიცები ასე არ არის. მე მას ვერ ვიტან და გირჩევ შენც მოერიდო. ამაზე ფიქრიც კი არ არის. შედა, შედა. მოგესალმები ჩემო ვირფასოდა. როგორ შევითხე მეფე ლირი კორდილიასთან მისულა. მე თქვენთანა ვარ მხოლოდ იმიტომ, რომ ფრანგები შემოიჭნენ ჩვენს ქვეყანაში. შევებრძოლები მხოლოდ მათ და არა მეფეს ან მის მომხრეებს, ვისაც საკმაო მიზეზი აქვს ხელნაკლულობის. თქვენ ღირსეულად ბრძანეთ თქვენი სათქმელი. მე ამაზე ვინ გამათობს? რა დროში და პრობლემებზე საუბარია? საერთო მტრის წინააღმდეგ ყველა უნდა გავერთიანდეთ. ძალიან კარგი. მაშინ სარდლებს მოვეთათბიროთ და სტრატეგია გადავწყვიტოთ. ამ მესაგობრობ თქვენთან გარავში. არ წამოხვალ? არა.
სასურველია რომ ჩვენთან იყო. კარგი, წამოვიდეთ. მეცახლავებო. ვინახა რა? ვიდრე ბძოლა დაიწყებოდეს, ხთხოვთ ეს წერილი წაიკითხოთ. აქ დამიცადე სანამ ამას დავიკითხოთ. არა, არ შემიძლია. როცა დაგჭირდებით, ნიშანი მომეწონ. ამას ახლავე წავიკითხოთ. წერილი გიახლდება. შეგავება შეგატყობინეს, თქვენ გელოდებით. მოუდივარ. ხალია გამოსავალი არ იქნება. თუ ქრივსავ მიჩევ ეს გონერელს ჭკუიდან შეშლის, არადა მე მას სულად ვერ შევირთავ, რადგან ქმარი ხავს, რომ ის გარეშეც ომს ვერ მოვიგებ. ოლბენის თავარს ლირის და კორდილიას შეწყალება სურს. ომს მოვიგებ, მე მათ არ შევიწყალებ.
სანამ ოლბერის თავი არ გადაწყვეს რა განაჩენი გამოუტანოს, სამ პრობილეში წაიმალეთ. პირველი არ ვართ, ვისაც კარგი უნდოდა და ცუდი მიიღო. მე თქვენმა დადეთ ტანჩუღმა. თორემ ჩემს უბედო ბედს სულაც არ ჩილი. ის ორი ქალბატონი. ორი და არ უნდა ვნახოთ? შენდეგი ხები შენ! არა, ა! არა. არა. Давай, давайте, сапровилеш, са. Галобели ორი ჩიპივით. ერთად ვიჯდები გალიაში, ხოთ ბედაში. როგორც კი მეტყვი დამლოცე. მაშინ მუხს მოვიდრე შენს წინაშე პატიებას კთხო. ერთად ვილოცე. ერთად ვიულერო. კარგი დრო მოიგონოთ, ბევრი ვიცინოთ მე. სასახლის ჭორებს მოგვიმან. ვინ გააგდეს, ვინ ვიღ? ციხის კედლებში გამოკეტილ. შეეცდები იდუმალი მოვლენების არსი ამოს. წაიყვანე, სასწრაფოდ! ოდილია, სხვერპლად შეწირვა. ფლის ნება. არ ეტირო, არ ეტირო. არა, ჩვენ ვეღარავი ვერ გაქვს. Капитан. Поди. Ай, ძალი მოდა მაგდანები საფლავილეში. რასაც წერია ერთ გულად შეასრულე. უხვად დაჯილდოვდები. კაცი ის არის, ვინც დროს ერგება. ხოლო ლაჩარი ღირსი არ არის მარიადაროს. ნახავთ შევასრულებ, ანდა წადი. კარგად იყავი. შევასრულე. სასწრაფოდ წადი და როგორც შევი შემაკობი. თქვი სასწრაფოდ. ერთვე კარგად გვიჩვენეთ, რასაც წარმოადგენთ. ბედიც გწყალობდათ, შეიპყარით ვისაც ებრძოდით. ეხლა მოვითხოვ მეგად მომცეთ. მე გადავწყვეთ, ვის რა მივაგოთ. როგორც საყოველთაო უსაფრთხოება მოითხოვს. მე ვიფიქრე, უმჯობესი იქნებოდა მოხუცი მეფეს საპატიმროში ყოფილიყო. მისმა ასაკმა და ტიტულმა შესაძლოვინე მიიმხროს. ჩვენს წინააღმდეგა ამხედროს ჩვენი მომხრეების. კორდილია ზუსტად იგივე მიზეზით დავაპატიმრე. როგორც კი მიბზანებთ ორივეს მოგვრი თქვენ სამსჯავროზე, მაგრამ ახლა უმჯობესია დახოცილებები ვიყოთ. მეფის და კორდილიას დროც მალენა. ეს შენ საბრძოლო საქმე მოგანდე. სულ ეს იყო. ხო არ გონია რომ შენ ჩემი თანასწორი ხარ? იქნებ ჩვენ ვფიქრობთ რომ ის თქვენი თანასწორია. ჩვენი აზრიც უნდა გაგეგოთ. ის ჯარის მეთაურია, იცავს ჩემი ქვეყნის და პირადად ჩემი სიცოცხლის უსაფრთხოებას. რითი არ არის თანასწორი იქნება ამ ნიხსნა? რატო გაცხარდი? მან საკუთარი ძალისხმევით მიაღწია თავის დიდებას. შენ არაფერი გიბოძებია. მე მივეცი მას მთელი ჩემი ძალაუფლება. დიახაც, ის ყოველას თანასწორია. ქმარია შენ? ზოგი ხუმრობა მართულება ხოლმე. ბერენისები. ეს ატომღაც ძალა არ ყოფნის რომ შეგებასო. ედმუნდ. ჯარი ტყვეები და ყველაფერი რაც მაბადია ჩემი ჩათვლით. ახლა შენია. საჯაროდ ვამბობ რომ გაცხადებ მე ჩემს მეუღლეს. და შენ ფიქრობ ეს დავაბულა? შენ არ ახარ ის ვინც ხელს შეუშლის. არ თქვენ ხართ. სწორედაც რომ მე ვარ. ნაბიჭო არ. ედმუნდ. გამოაცხადე რომ ჩემი ტიტული შენ გიბოძე. გამოაცხადე! შეჭერდი! ედმუნდ! სახელმწიფო ღალატისთვის გაპატიმრე. აი ამ გველთან ერთად. რა შეეხება თქვენს განცხადებას? ძვირფასო რიგან. მე მას ვაუქმებ, რადგან აი ესენი უკვე შეთანხმებულან ქორწინებაზე. ერთადერთი ვისაც შეგიძლიათ დაქორწინეთ, მე გახლავართ. მე ძალი აღარ ამყავს.
თქვენ ხმარი. რა სცენა დაითამაშე? ედმონდ მოემზადე. თუ საყვირის ხმაზე არავინ მოვა რომ დაამტკიცოს ყველა შენი დანაშაული, ჩემი ხმლის წვერი დაგიწერს გულის პიცარზე მაშინ. ბრძოლაში გიწევ. გული მერევა. გული მერევა. მე მივიღე აი გამოწვევა. ცუდად ვარ. ვინ არის ის ვინც მე ხალათი დაღამდა? ვინ? ცუდად ვარ. გამომწანდეს. აი ახლა ხოლმე შენი თავისი მედიღა გქონდეს. შენი ჯარი კი, ჩემი სიტყვით შეგროვებული, ჩემივე სიტყვით დაიშალა. ცუდად ვარ. ჩემს კაროში წაიყვანე. აი საი თუ არის ვინმე შთამბალობით ერთობილი ვისაც სურს დაუკიდოს ერთმუც რომელიც გრაფ ვოლდეის სახელს იქმევს რომ ნამდვილად არის მოღალატე გამოიდეს ერთმუდი მზადა ამასთი გაწეს ვიხარ თქვენი სახელი და ტიტული ჩემი სახელი აღარ არსებობს ის ხალატმა გააქვს მაგრამ გარწმუნებთ გვარიშვილობით არ ვარ მასზე ნაკლები ვისაც ვაპირებ რომ შევებწოლო ვინ არის ის ვისაც აპირებ რომ შეებრძოლო? ედმუნდი, რომელიც გლოსტერის გრაფის სახელს იჩენებს. აქ ვარ. თქვი შეგაგიდა. მოღალატე. ატყუებს შენს ღმერთს. შენს მამას. შენს ძმას. შენ უღალატე უბენის თავით ფეხამდე ჩაფლული ხარ სიბინძურეში. გაბედე და თქვი, თქვი. ჩემი ხმარი გიმასახებ შენ ჩემს მათებს. შენი სიკითხე მე რა ამიცი. უკან გაყევი. არავინ იცის რას ჩაიდეს. თქვი ვიხარ? თუ ღესეული მეტოქე ხარ, მაშინ შეგინდო. ჩვენ ერთმანეთს უნდა შევუნდეთ. ერთი სისხლი გვაქვს მე და შენ. მაგრამ მე მქვია კანონიერი. ედგარი ვარ. შენ ყველაფერი ღირსეულად გადაიტანე. დაიმსახურე ჩემი დიდი პატივისცემა. ვინ მთავარ? ისველეთ! ისველეთ გადა! როგორ დაგაჭერ? აჭერა! აჭერა! განაპირდა მე გულში თქონდა. ვინ დამიმოიწვა? ვინ მოიწვა? ვერ დამიუღლე გონერილმა. საკუთარი დასკი თორ მოუწამოს. თავისი პირი თქვა. რები არიან თუ ცოცხალები? ორივე აქ მოასწრე. ვიღაცას მაიჭყარები. თავს ამოკლა და თავი მოიკლა ჩემი გულისთვის. პენტი მოიკლა. მოვედი რომ ჩემს მეფეს და ერთადერთ ბატონს აქარ ბრძანდება. ერთო ჩემო. როგორ დაგვავიწყა? ედმუნდ, სად არის მეფელირი? თქვი ჩქარა! რა მოხდა? სად არის პენტი მეფელირი? თქვი ჩქარა! ორივე დაზე დანიშნული ვარ. ახლა სამივე იქ ვიქორწინებთ. ჩქარა მოწმე. ჩქარა მოწმე. ჩქარა! აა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 ა
გასწრინებ მთელი სამყარო. ჩემო მეფე. ერთხელ ჩემი ხმაკა მაგონები. ყველა ტკილს თავი ვიწყე. ჩემო მეფე. ოი შარდი ვინახარ. კენტი გახლავთ. თქვენი ერთგული მეფე. კენტი. მოღალატელო. ჭირსაც საუღიღარ მკვლელო. მკვლელო. ეს რამი ხელი. რამი ხელი. ვერ დავიცავი. ვერ არიცარ. კარიარა. ჩემო გოგო. რა თქვი? როგორი ხმა გაქვს? ნაზიდათ. საერთოდ ჩემი მასხარა. ჩემ სულებს მოახჩვეს. არა დაძაც. ცხელს ვირთხას ყველას აქვს უფლება ცოცხალი იყოს და შენ რატომარა? რატომარა? სადეს აღარ გელახო? აღარ სადეს აღარ გელახო? აღარ სადეს? აღარ სადეს? აღარ სადეს? ქვეყანას სისხლში ჩაძირულს შველა სჭირდება.